საფეხბურთო ციებცხელება თურმე გადამდები ყოფილა. სადაც არ უნდა წახვიდე, ყველგან ფეხბურთზე საუბრობენ. ხურვალედ გულშემატკივრობენ. საგანგებოდ ემზადებიან მატჩებისთვის, დებენ ფსონებს და კამათობენ. შემდეგ კი ნერვიულობენ შედეგებზე. ისეთ მაყურებლებსაც, ვინც სხვა დროს ფეხბურთს არ ან ვერ უყურებს, დღეს აღმოაჩნდათ დროცა და ენერგიაც, რომ მსოფლიო ჩემპიონატში აზარტულად ჩაერთონ. მოკლედ, დღეს ფეხბურთი ყველგანაა. Kaosçı varsa da işe tiyadam yine bir türlü masada sadece targma interesaps perbotti. Sök maçın gelme işit ki aritis resmiş taş termine bir omle bir tesek şirat kuesmiş. Dergat idumal kaul kaul kots kaos. Perbotti sara ma ure bel tatuis esam karo dahlo bit asegamoy ureba. Hadi niksi da osuy. Orian magamis. Ayreki an ayriara. Ფეხბურთის მოყვარულებში არსებობს უნიკალური ნიჭით დაჯილდოებულ ადამიანთა კატეგორია, რომლებიც ერთდროულად რამდენიმე საქმეს აკეთებენ. ასეთ მაყურებელს აქვს საოცარი უნარი მოასწროს სულ სამი წამის წინ გატანილი გოლის შესახებ სტატუსის დადება ფეისბუქზე და რამდენიმე კომენტარიც მოიწონოს, იმასთან ერთად, რომ გაფაციცებით უყურებს გოლის გამეორებას. Კიდევ საინტერესოა იმ გულშემატკივრების ნამდვილი სახე, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ყველა თამაში გაყიდულია და არავინ აღარ თამაშობს ნამდვილ ფეხბურთს. Da rom es erti didi pulis mahia. Magram tsota khanshi lezavs televizors, imitom rom totalizatorshi kushi khonda gamazuli da itamasha ert-ert gundze romelmats gausxa. Me ragatsa ar mekheba didas fegmurti, an ragatsa ar vare didas gul shematki var. Tsota im khalkhisats mekvirs maikebshi ro emzadebian da khvetsi ragats maikebit da im natsionaluri formebit ro zian da elodebian. Tan es khvisi სხვა ქვეყნის გუნდის გულშემატკივრები რო არიან. Ну ай მესმის რო გიждებიან და ასე ვთქვა, აი ფორმებში გაბრანჭვა და დაждდება, აი ცოტათი რაღაცა სასაცილო არის. გავდიოდი მე ფეხბურთს, ესე არ არის. 86-87 წელი იყო. მამაცემა წამყვანა ვილნიუსის ჟალგირის ეთამაშება და თბილისის დინამოს. გიორგი თმეში და ვიღაცა პუტკუნა კაცი. 90 წუთი იგივეა. აგინებდა ვილნიუსის ჟალგირის ფეხბურთელებს და თბილისის დინამოს თავისთავად. აქეთი სახში რომ მოვედი და ამ ეჭვი შემეპარა ჩემ მონაცემებშიც. საოცარი მამა გეხვეწები გამომიყვანე აქედან ახლა 90 წუთი დედა მაგინდა ნაღდათ არ მინდა ეგეთი რაღაც. Mainz ბევრ ღიმილს იწევს, ესეთი ზღვარს გადასული ემოცია ხშირ შემთხვევაში, რომელიც მე მგონი, რომელსაც თვითონ უკვე ფეხბურთთან კავშირი არ აქვს, მე განსაკუთრებით აგრესიული გულშემატკივრები მყავს გადველობაში, ხო და ზოგიერთი ერებისთვის ეს განსაკუთრებით დამახასიათებელია, მაგალითად ბრიტანელებისთვის, სადაც არ ჩადიან ლეწავენ ყველაფერს, ხო? ღვთის მადლით საქართველოსში ჯერჯერობით ესეთი რამე არ ხდება, მაგრამ სკიპზე ვართ მსულები. ყველა სპორტი ალბათ რაღაც ინტერესი იწევს, მაგრამ მე ვარ ძალიან სპორტის ან ყურების მიმართ რაღაცა ინტერესო. ზოგადად სპორტი მიყვარს რაღაც აი სისრაფე მოტოსპორტი მიყვარს ან რაღაცა დარმიან ტიპები შუმახერი გავა სიჩქარე. ერთ აი რაღაც მიჭიმო მეცილო ფეხბურთი შევიყვარო. ხანდახან დაფრავა. Вообще მსოფლიო ჩემპიონატის ფინალს უყურებ. იმიტომ რომ უნდა უყურო. იმიტომ რომ რაღაც თითქოს ეროვნული ვალი უნდა მოიხადოთ, აი რაღაც ეგეთ. Даже რაღაც სპორტში მგონია ბოლო პერიოდის თამაშები უკვე რაღაც პროცენტულად მაინც ფული განაგებს თამაშს, ანუ ფული წვეთს ხოლმე რა იმას სვას თამაშის. ასევე
მაცინებს. ძირითადად როდესაც ეროტიული ხასიათი აქვს ხოლმე დადებული, განსაკუთრებით პატრა გოგონების მხრიდან, გასაგებიც არის რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ სასაცილო არის, როდესაც იმიტომ არიან გულშემატკივრები, რომ ძირითადად ლამაზი ბიჭები თამაშობენ ხოლმე, მათი წარმოდგენით ფეხბურთს. ანუ ეს უფრო ესეთი ახალგაზრდულ ირონიული ამბავი არის, თუმცა ახსნადი არის და გასაგები არის. მამაკაცების ამ დაკაცებას ხშირად ქალების ინტერესები ეწირება. სპეციალურად ამ მოვლენისთვის შედგენილი მანიფესტიც არსებობს, რომელიც ცოლსა და ქმარს შორის იდება. როგორ უნდა მოიქცეთ, როდესაც სახლში ფეხბურთს უყურებენ? იმისთვის, რომ კონფლიქტები თავიდან აერიდოთ, საღამოსა და ღამის საათებში ტელევიზორი მხოლოდ ფეხბურთის მაყურებელთა განკარგულებაში უნდა იყოს. აღნიშნულ დროს აკრძალულია ლაპარაკი და ტელევიზორის წინ გავლა გამოვლა. მატჩების მსვლელობისას აკრძალულია შემდეგი სახის კითხვები: ვინ და ვინ თამაშობს? ტიტლები ვინ არიან? შენ მწვანეების მხარეს ხარ? რომელი ტაიმია? და ასე შემდეგ. აკრძალულია შეპასუხება ან კომენტარის გაკეთება გულშემატკივრის ემოციაზე, ყვირილზე და ნებისმიერი ხარისხის გინებაზე. ზემოთხსენებული პუნქტები ნებადართულია ტაიმშოუს შესვენებებისას. და ბოლოს, თუ ამ ყველაფერს გაითვალისწინებთ, თქვენი ოჯახური ურთიერთობა დამთავრდება ანგარიშით 1:1, ანუ ფრენ.